ქუჯინების გაკეთება შვილიშვილების დაბადების დღისთვის გადავწყვეტე, რომ რამით გამეკვირვები. რომ მოგვსოვეს აინშტაინი, იმდენად მოეწონა, რომ მე სხვებსაც მომდა 8 შვილიშვილი მყავს. თუმცა ჩამოიარა ყველას მოგვსოვე, მე ვეღარ ვჩერდებოდი და კიდე გავაგრძელე. პატარა კულს ძალიან ცელქი. თაღად რომ და გამერთო, გაჩერებულიყო, არც ხაბარი ინტერესებდა, არც რაფერი. მას მოუწყვეს დოჯინების თითების თეატრის. მაშინვე მოგზაბრები შეთხზა. თვითონ ეს გადაყვებოდა, რომ ეს ხაბარი ბებიამ ეს გააკეთა, ბაბუამ ეს გააკეთა და მივხვდი, რომ მე ვიცდილე, რომ მაშადა დათვიც გამეკეთებინა უფრო ისეთი მულტფილმები, რომლებიც უფრო გაათამაშებდნენ ბავშვები. ეს ტოჯინები ცოცხალი ტოჯინებია. არის ეკოლოგიურად სუფთა. მასალას ყიდულობ ეკოლოგიურად სუფთას. იმიტომ რომ ალერგიები ძალიან ხშირია. ჩემი შვილიშვილები თვითონ ალერგიულები არიან. და შევეჩვია ისეთი მასალა შემერჩია, რომ არ ბავშვებზე გავლენა არ ქონოდათ. და თვითონაც ჯერ ფერი მისაღებია ბავშვისთვის, ბავშვმა უხაროდეს ფერი, მაუნა მიიზიდოს და სურველი უნდა დაიბადოს, რომ აიღოს და ელაპარაკოს თოჯინას. ყველაფერს ამას მაინც ჩემი შვილიშვილები მაწყდნენ, როგორ უნდა მოვიქცე და როგორ უნდა განვავითარო ჩემი თოჯინები. არის ინტერიერის, არის სამბავშო და არის გასავითარებელი. ეს თოჯინები არის გასავითარებელი თოჯინები. არის ინტერიერის, რომელიც ხულსა ჩუქრიჩი გიძლიათ მიუტანოთ. ვერც ერთ ჩემ თოჯინას ვერ ველები. რომნები რომ მოგიქსოთ მსგავს. თოჯინზე გაკეთებას არ უნდა დიდი დრო. შეიძლება ერთ ხამეშიც მოიქსოვოს, მაგრამ მე უკვე თვითონ ხორც შესხმა ტიპის, როგორი ტიპი ასე გამოვიდეს. ერთი დღე მაიც კიდე ვიმას უნდა ფიქრი, რომ როგორი თმა მოხდება, სახის გამომეტყველება, ტრანსაცმელი როგორი შეუჭი. სამი დღე მაქსიმუმი. აი რომ გადააკეთო ისე ისე, ეს სამი დღეზე მეტი არ უნდა. ეხლა სტოჯინები 2 წლის სტოჯინებია, ისე ისე ისეთებია. მე ათუ ძალიან ადვილად ირეცხება, შრება მალე, თმები ევარცხნებათ, ტრანსაცმელი ეხდებათ, ბავშვი ერთობა. გადარჩებიან ბავშვები, მე მგონი, თუ ისეთ თამაშს კი არა, თამაში თამაშებენ და არა კომპიუტერული გმირების ისეთ თამაშებს, რომლებიც ალბათ უკასიტო.